დიახ, ადამიანები ნავში. Karma მიზეზი, karma შედეგი. Karma ბედი ხბალია. ბედისწერაც karma-ა. ნავი კი სიმშვიდეა. ნავი თავშესაფარია. განგა თავისუფლებაა. ცნობიერება. ცნობიერება განაპირობებს ყოველივეს. აღარ გვეშინია. და ამიტომაც აღარ გვეშინია. არ ვიმალებით. ნავი თავშესაფარია. კარმა აღარაფერ შუაშია. ის გვემშვიდობება. Welcome. Thank you. You founded the Hare Krishna movement some 7 years ago in 1967, did you not? Yes. In a capsule, what is the movement? The movement is to awaken God consciousness of the human being. The human being is distinguished from the animals, that the animals cannot understand what is God. Mm-hmm. And if the human being also does not understand what is God, then he is enemy. I see. And so your movement is to bring about an understanding of God among human beings. Yes. And Hare Krishna means what? Hare Krishna means addressing the energy of God. Hare means the energy of God, and Krishna means God. Mm-hmm. Okay.
ეს დიპავალია ბოროტება სადაც მარცხდება ღვთისმოსავი მეფე სახლში ბრუნდება ადამიანები რავანას ფიტულს ცეცხლს უკიდებენ უკვე მე რამდენიჯერ ბრუნდება რამა სახლში და ქორწინდება სიტაზე რათა მომავალში საბოლოოდ დაშორდეს მას უკვე მე რამდენიჯერ მარცხდება ბოროტება ერთი წლით დიდი ძალისხმევის ფასად სიტა კვლავ შედის ცეცხლში ადრე თუ გვიან ხალხი იშლება დაავიწყდებათ რომ მალევე ყველაფერი განმეორდება დიახ თარმა მოვალეობა წესრიგიც თარმა რიტუალი წესჩვეულება თარმა რელიგია რაღაც უფრო მეტი ის ქმედებაა უმოქმედობაც ნერვების წყვეტა სრული სიმშვიდე თარმას ვშორდებით ვემშვიდობებით მაღლა მივიწევთ რა რთული გზაა